მუნიციპალურ ორგანოებს აქვთ ვალდებულება, რომ გააკეთონ შეტყობინება შესაბამის საგამოძიებო უწყებებში, მაშინ, როდესაც გაუჩნდებათ ეჭვი, ან მიიღებენ ინფორმაციას, რომ ადგილი აქვს არასრულ წონის ქორწინებას, არასრულ წონის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულს, მათ აქვთ დაუყოვნებლივ შეტყობინების ვალდებულება. ამას გარდა დაწესებულებებს, რომლებიც პასუხისგებლები არიან და უწყებებს, რომლებიც პასუხისგებლები არიან არასრულ წონების უფლებების დაცვაზე, აქვს ვალდებულება, რომ გაატარონ ისეთი ეფექტური ღონისძიებები, რომელიც იქნება პრევენციული სახის და დაეხმარება ბავშვებს რაღაცნაირად თავიდან აირიდონ იძულებითი ქორწინება. ზოგიერთ შემთხვევაში არასრულ წონების მიმართ ხდება მათი ასაკის და გამოცდილების გამო ზეგავლენები და შესაბამისად შეიძლება მათ ვერ მიიღონ გაცნობიერებული გადაწყვეტილება. ამიტომ არა მხოლოდ მუნიციპალური ორგანოები, განათლების სამინისტროს სკოლები ვალდებულები არიან, რომ სისტემურად გახადონ ინტეგრირებული ეს საკითხი სკოლებში და ეს არ იყოს რაღაც ან არაფორმალური განათლების ნაწილი, ან არ იყოს რაღაცა ძალიან ისეთი ამოჭრილი ან რაღაც მხოლოდ ერთი მონაკვეთი არ იყოს სასწავლო გეგმის, არამედ ზოგადად გრძელვადიან პერსპექტივაში განათლების სამინისტროს ევალება, რომ ბავშვები დაიცვას ძალადობისგან, ბავშვები აღჭუროს ცოდნით და ინფორმაციით და ბავშვებს ასწავლონ უნარები, როგორ დაიცვან თავი ძალადობისგან.